Bolo za bolo se kartu da vakšov. Ce završio. Da no da hoćao, a vanto opalsa. Pensija runda, ga mojte on pensija ver ga muvakt. A vanto pa pisao sve, imto ro gzar ari. Ua urda uria dinare, da se icova kalapoti, sheleba iki tsavit. 80000 ლარამდე დაზიდება. თავის პროექტზე და თავის ელით. არაფერი არ არის 80000 ლარი მთავრობისას ვისა და სოფლის საშუალოდ არაფერი არ არის, არაფერს არ ნიშნავს ეგა. სიოლი გასაკეთებელია. მე მოკვდება და ვერ გავდივარ ფერანეირა. საით გავიდე, თუმცა წყალი დიდია. ზედამჭი ვერ გახვალ. ზედამჭი ვერ გახვალ, აქ ვერ ადის მანქანა, ჭმიან დღესა და ძალიან უნდა დამენა მოკვდა, ზან ხერითნა გადავიყონო, საკანალ ხედა რომ მოვიდეს ყორე პომოჭი. მაგრამ ეხლა თქვენ არ ეფიქროთ ეს ამბავი, რომ მარტო თეზმის ხევის ამბავზე ლაპარაკია. ამით სარგებლობს ზემოხანდაკი, ამით სარგებლობს სხოვლე, ამით სარგებლობს სასირეთი, ამით სარგებლობს ფაშიანი, ამით სარგებლობს თეზმის ხევი, რომ დაიკეტებ ეს ამბავი. მე რომ უნდა უარო აი გარეშემო და ფეხით უნდა იარო, რომ ვერაფერ წდება მთლიანად ეს წამალი, რომ წამალი იყოს და ავად გახდეს, ვერაფერ აქ ვერ ავდივარ და მაღმართშია ტალახია. საჭიროა რომ სასტრაფოთ ეს საკითხი მოგვიგვა რომ როგორმე ჩვენ ვართ თავრობის ხარეზე მზათა ვართ მიზგოზე დგევართ ამ სოფლის ხილს არაკეთებდნენ იმდენად რამდენასაც გამოყოფილი თანხები არ ყოფნის ამ ხიდის მშენებლობას ყოველ წელს გვეუბნებიან არ გეყოფათ დაგეკარგებათ იზოლებული ვართ გავაკეთოთ ის რაც სოფელს მაინც და მაინც არ შეიძლება